თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა. დღევანდელ გადაცემაში უცებ გამოვიტირებთ ყოფილ ტაგიმასხარა მინისტრს, ასევე ვისაუბრებთ გერმანიის ელჩზე, რომელთანაც კიდევ ერთხელ მოვიჭერით თავი, და ასევე გვინდოდა და გვესაუბრო კორკოტაზე. მაგრამ მითხრეს კორკოტაზე ანკარგს ამბობენ, ან საერთოდ არაფერსო. ასე რომ ამ უკანასკნელზე, ხმეთო რა კარგი სიტყვაა, დღეს არ შევჩერდებით. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. თქვენ გვისმენთ რადიო ძველი ქალაქის ეთერში FM 79. გამარჯობა. განათლების წინა მინისტრი ალბათ ყველას უწინარესად ვაშლებით, ზღაპრებით, კაიმჭამელებით და სხვა მსგავსი ექსტრავაგანტული გამონათქვამებით დამახსოვრდება. არადა ყველაფერი მართლაც უცხინარი ექსცესიზმი იყო მის სხვა განცხადებებთან შედარებით. პირადად მე არასოდეს დამავიწყდება მისი სიტყვები ავგან მუხტალის საქმეზე, რომ ან თურმე თავად უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი, რომ ის ჟურნალისტი კი არა, რადიოს დაცვის თანამშრომელი იყო და ასე შემდეგ. ცხადია, განათლების სისტემას არაფერი ეშველება, ახალი მინისტრის CV მეც მომეწონა. თუმცა წინა მინისტრის CV-ით დიდად აქტუალური ხალხიც მახსოვს Facebook-ზე. მაინც ვიქონიოთ იმედი, რომ რაიმე შეიცვლება. უკეთესობისკენ ცხადია. დიდი ეჭვი მაქვს გერმანიის ელჩი, მისი აღმატებულება ჰაიკე ფაიჩი გაიქცევა საქართველოდან. ისე რომ ვერც მოვასწრებთ აუფიდერზენის თქმას. ჯერ იყო და ახალი ჩამოსული იყო ქალბატონი ელჩი, როცა ქალბატონ თავდაცვის მინისტრს ესტუმრა და თირიკო თავდაცვის მინისტრად დროშა დაახვედრა უგუღმა. მინდა ვთქვა, რომ მაშინ სერიოზულ დიპლომატიურ სკანდალს გადაურჩა ქვეყანა. ახლა იყო და შევარნაძეების ოჯახმა სასწაული ღია წერილი გაუშანშალეს ელჩს. ისე რომ არაფერშუაში არ იყო ეს ქალი. დიდება მოთმინებასა, შენსა, ფრაუ ელჩო. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ედუარდ შევარნაძის შვილიშვილებმა საქართველოში გერმანიის ელჩს მიმართეს. წერილში, რომელიც ჰაიკე ფაიჩის გაეგზავნა, შევარნაძეები გულისკივილს გამოთქვამდნენ იმ ფაქტის გამო, რომ ევროპის მოედანზე ბერლინის კედრის ფრაგმენტის გახსნის ფარგლებში გამართულ გამოფენაზე ედუარდ შევარნაძის ფოტოს ადგილი ვერ გამოინახა. ამის მერე მთელი არზა მისწერეს ბაბუამისის დამსახურებებისა და თუ არ იცი, ტონი იყო ასეთი, აგერმანიც აიკითხეო. ბოლოში გაირკვა, რომ გამოფენა საქართველოს მთავრობის კანცელარიის მიერ იყო ორგანიზებული და გერმანიის ელჩი მხოლოდ სტუმარი იყო ამ ღონისძიების. ამ ყველაფერში, რომ გამოერგნენ სახელოვანი ბაბუისა აჭრილში მყოფი გოგონები სოფო, თამარ და ნანული, უკვე გვიანი იყო. ელჩმა კი სრული დიპლომატიის დაცვით კიდევ ერთხელ მოითმინა ეს ყველაფერი, თორემ შვილიშვილებს რომ არ ეთქვათ, განა არ იცოდა, რომ ედუარდ შევარნაძე მგრეველი იყო? დიახ, მგრეველი იყო. ბერლინის კედლის გასაგვირველია. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. ჯოკერი, სასაცილოა.